მარტო კი ან არას გპასუხობ. ბიჭ მე ვი? არა. კარგი. ცოცხალი არსება ვარ? კი. ცოცხალი არსება ვარ? დაიცა, არა, მოდი ესე გეტყვი არა. ცოცხალი არსება ვარ? კი, ხარ. ნივთი ვარ? კი. ცხოველი ვარ? არა. დიდი ნივთი ვარ? აი ძალიან დიდი, აი ძალიან. არა. ფრინველი ვარ? არა. ხშირად ხმარობს ადამიანი ამ ნივთს? ნუ თუ აქვს, ხმარობს ხშირად. მოკლედ, არა. წყალში ვცხოვრობ? არა. თევზიც არ ვარ რეალურად. ცხოველი არ ვარ და ფრინველი არ ვარ და ცოცხალი რანაირად ვარ. ხარ და ეხლა. პატარა ვარ ძალიან? არა. რეალურად ვარსებობ? არა. არა? არა. მანამდე ხალხო აუცილებლად გამოგვიწერეთ სანამ გამოვიცნობთ. საბავშვო ნივთი ვარ? დიახ. სუპერგმირი ვარ? კი. სუპერგმირი ვარ? ხო ძალიან მარტივია რა, ეხლა დაწერე. საბავშვო სათამაშო ვარ? დიახ. ფილმიდან ვარ? კი. ცნობადი სათამაშო ვარ? აი მთელი სამყარო რომ იცნობს, აი ეგეთი ცნობადი სათამაშო ვარ? კი. მწვანე ვარ? არა, მწვანე არ ხარ. ახლა ცნობადია ეს სათამაშო? კი. ქსელებს ხო არ ვისვრი? კი. კი. სპაიდერმენი ვარ, კრისტი. სპაიდერმენი. ძალიან ძლიერი ვარ ამ თამაშში. ეს როგორ ვერ გამოიცანი, კრისტი? ლაბუბუ. იაო, კარგი ბიჭო რა.